Partia თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახაკუკავამ შიდა ქართლში თავისუფალი საქართველოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა. Გორის მაჟორიტარი დეპუტატი გია ამაშუკელი იქნება, ქარელის ხათუნა მაისურაძე, კასპის ლაშა ფავლენიშვილი, ხოლო ხაშურში თავისუფალი საქართველოს სხვა პარტიების კანდიდატებს რუსუდან მუმლაძეს დაუპირისპირებს. კახაკუკავამ კანდიდატების წარდგენის დროს პარტიის პრიორიტეტებზეც ისაუბრა. Შიდა ქართლის რეგიონი არის პრიორიტეტული ჩვენი პოლიტიკური კოალიციისათვის, ვინაიდან ის პრიორიტეტები და ის აქცენტები და ის მიმართულებები, რის გამოც ჩვენ ბევრი მხარს გვიჭერს და ბევრი ხშირად გვაკრიტიკებს, ეს პრიორიტეტები განსაკუთრებით აქტუალური არის სწორედ შიდა ქართლის რეგიონში. ამომრჩევლებს თავაზო, რომ ხმები არ გაყალდება. ყველაფერს ვიზავთ ხალხისთვის. Აუცილებლად სოფლის მეურნეობას უნდა მოხდეს ყველანაირად. Ჩვენი პრიორიტეტი არის პირველ რიგში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. Ჩვენ თავაზობთ ყველაზე რეალურ საშუალებას, მეთოდს, რითაც შეიძლება ამ საკითხის გადაწყვეტა. Მეორე საკითხი არის ადამიანის უფლებათა დარღვევა. Ადამიანის უფლებათა გეა. საერთოდ გაუქმებული არის ადამიანის ბუნებრივი უფლება. Შეხვედრას თემურ შაშიაშვილიც ესწრებოდა, რომელმაც საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულება რუსეთისადმი კიდევ ერთხელ გააკრიტიკა. Კანდიდატების წარდგენის დროს კახაკუკავამ აღნიშნა, რომ ზოგიერთი კანდიდატის რეიტინგი სუსტი არის, გამოც პარტიის ლიდერი არ გამორიცხავს, რომ საკუთარი კანდიდატები კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატების სასარგებლოდ მოხსნას. კუკავამ აღნიშნა, რომ კოალიცია ქართულ ოცნებასთან ერთად სხვადასხვა რეგიონში მოლაპარაკებები ერთიანი კანდიდატების წარდგენაზე მიმდინარეობს.